მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები, ასეთ თემაზე. რას ელოდებოდით ამ ურთიერთობიდან, ვინ გეგონათ და ვინ შექრჩათ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რას ელოდებოდით ამ ურთიერთობიდან, ვინ გეგონათ და ვინ შექრჩათ? ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო წითელი და შავი ბრილიანტები. გესმით ხო ჩემი კარგად? წითელი და შავი ბრილიანტები. ნახოთ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა. როგორ ხედავს? თქვენი ურთიერთობა უფრო გადაიქცა რაღაც ურთიერთ თანამშრომლობაში. ეს უკვე ნაკლებად არის რომანტიკული ურთიერთობა. ეს არის უკვე უფრო საქმიანი ურთიერთობა, საქმიანი დამოკიდებულება ერთმანეთთან. მოდით შევეკითხოთ, რანაბიც გადადგავს თქვენთვის? რანაბიც გადადგამს თქვენთვის? რანაბიც გადადგამს თქვენ ამ პიროვნებისთვის? მნიშვნელოვანი ხართ. ოღონდ კიდევ გეუბნებით, კიდევ ამტკიცებს, რომ აი ტარო კიდევ ამტკიცებს, რომ რაღაც საქმიანი ურთიერთობა, მხოლოდ საქმიანი. აი საქმიანი ურთიერთობა აკავშირებს ამ პიროვნებას თქვენთან. აი ამ ხრივ ხართ თქვენ მნიშვნელოვანი მისთვის. რამდენად ძვირფასი ხართ? აბა ნახოთ, რამდენად ძვირფასი ხართ. ეს როგორ საქმიანი მნიშვნელობით იქნებით ძვირფასი თუ რომანტიკული გაგებით იქნებით მნიშვნელოვანი? ვნახოთ აბა, შევეკითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ. საოცარი არ არის ისევ და ისევ საქმეზე საუბარი. ისევ და ისევ საქმე, ისევ და ისევ ფინანსებთან დაკავშირებული. აი რაღაცა კომპანიონური, პარტნიორული, რაღაც აი ესეთი საქმიანი დამოკიდებულება. თქვენი რომანტიკული ურთიერთობა გადაიზარდა საქმიან ურთიერთობაში. აბა შემდეგ ვნახოთ, აი ამითი ხართ თქვენ დღეს მისთვის მნიშვნელოვანი. რას ნიშნავს მისთვის თქვენთან ყოფნა? ნახოთ. რას ნიშნავს მისთვის თქვენთან ყოფნა? რას ნიშნავს? ეს არის მოუსვენარი სიყვარული, ეს არის ჩამოუყალიბებელი სიყვარული. რასაც ნიშნავს სიყვარული, ორი ადამიანის სიყვარული, ეს არის ტკბილმწარე რაღაცა გრძნობები, ურთიერთგრძნობები. მოუსვენარი. აი ნახეთ, ხუთიანის გული ამოვიდა. ხართ ერთად, მაგრამ რაღაცა იცით რა არის, ხან კამათი გაქვთ, ხან თითქოს ეჭვები გიპყრობთ მასაც და თქვენც, რომ ნამდვილად გინდათ ერთად ყოფნა, რაღაც ესე. ამ ურთიერთობას დაზდევს კიდევ ცოტა მოწყენილობაც, ფიქრიანობა, იმედის გაცრუება. და ეს არის იცით რა, ისეთი ურთიერთობა, სადაც დროებითი, რაღაცა დროებითი გაუგებრობებიც რომ არის შიგნით ჩართული. და აი ეს ურთიერთგაუგებრობები გაფიქრებინებთ თქვენ, რომ აი მე ვისთან ერთად ვარ, ან როგორ ვუძლებ ამას. აი რაღაც, აი შეიძლება ესეთი რაღაცაც გაიფიქროთ. მაგრამ ეს არის პერიოდულად, ყოველთვის არა. შემდეგ ვნახოთ აბა, შემდეგი შეკითხვა. როგორ იქნება უთქვენოთ? როგორ იქნება უთქვენოთ? ნახოთ აბა, როგორ ჩანს, როგორ ხედავს, როგორ იქნება უთქვენოთ? საუბრობთ ორი ადამიანის ურთიერთობაზე. რას ელოდებოდით ამ ურთიერთობიდან, ვინ გეგონათ და ვინ შექრჩათ?
შემდეგ შეგიძლია როგორ იქნება უთქვენოთ, ნახოთ აბა როგორ იქნება უთქვენოთ. თქვენგან იღებს ენერგიას, რომელიც ძალიან შეიძლება ამ პიროვნებას თავისი საქმიანობისთვის. არ ვიცი რა სჭირდება მას თქვენგან, ცოდნა, გამოცდილება თუ რა არის, ყოველ შემთხვევაში რაღაცა ენერგიას იღებს. Რომ სტიმული ქონდეს, რომ იმუშაოს, რომ იდეები ქონდეს, ну რაღაცნაირად რომ ხალისი ქონდეს მუშაობის, რომ აწარმოოს მშვიდობიანად და დიპლომატიურად თავისი პარტნიორული შეხვედრები სხვა ადამიანებთან, რომ ქონდეს დალაგებულად თავისი ფინანსური საქმიანობა, რომ ქონდეს ნერვული სისტემა კარგ მდგომარეობაში, დამშვიდებული იყოს და შეძლოს თავის პარტნიორებთან ურთიერთობა და დიპლომატიური ურთიერთგარიგებები, საქმიანი გარიგებები. თქვენ ძალიან კარგად აწონასწორებთ ამ პიროვნებას. და თქვენს გარეშე როგორ იქნება? თქვენს გარეშე როგორ იქნება, უფრო ამას უნდა შევეკითხო. თქვენს გარეშე როგორ იქნება? თქვენს გარეშე როგორ იქნება? აბა ვნახოთ ტარო რაიდერ ვეით შევეკითხო. თქვენს გარეშე როგორ იქნება? აქ ჩანს ტუზის მონეტები, კი ბატონო, წარმატებულია თქვენთან ერთად. და თქვენს გარეშე, ნახეთ რა ხდება. თქვენს გარეშე ჩაწყდება ყველანაირი ენერგეტიკული კავშირები თქვენ შორის. ასეთი ენერგეტიკული კავშირები საერთოდ შეყვარებულებს შორის არის. და საერთოდ არა მარტო შეყვარებულებს შორის. ერთხელაც რომ დაელაპარაკოთ ადამიანს, ერთხელაც რომ გაესაუბროთ 15 წუთი, 20 წუთი, ხო? მასზე რაღაცა შეგეშილება, შეგექმნებათ, ხო? ეს კი იმას ნიშნავს, რომ თქვენ უკვე შეხვედით მის ინფორმაციულ ველში. და რაღაც გარკვეული კარმული ძაფებიც იბმევა მოსაუბრესთან. და ამ კარმული ძაფების სიცოცხლის უნარიანობა და ხანგრძლივობა დამოკიდებულია თქვენს ნაცნობობაზე, თქვენი ნაცნობობის ხანგრძლივობაზე. რაც უფრო ხანმოკლეა ნაცნობობა, მით უფრო ხანმოკლეა აი ეს კარმული ძაფებიც. რაც უფრო ხანგრძლივია და რაღა გასაკვირია, რომ შეყვარებულებს შორის იყოს ესეთი კარმული ძაფები გაბმული და ერთ ინფორმაციულ ველში იმყოფებოდეთ, რაღა გასაკვირია. და შესაბამისად თქვენგან ამ პიროვნების წასვლა და მისი ჩამოშლა ერთი და იგივე იქნება. ერთდროულად მოხდება თქვენგან ამ პიროვნების წასვლა და მისი ჩამოშლა. საუბარი მაქვს მისი ჩამოშლა და მისი განადგურება ფსიქოემოციურ დონეზე. ის ვეღარ შეძლებს ადამიანებთან კონტაქტს ესე მშვიდობიანად, როგორც ეხლა ახერხებს. ის ვეღარ შეძლებს თავისი საქმიანობის წარმატებულად წარმართვას, როგორც ეხლა შეუძლია. და ეს ყველაფერი არის თქვენი დამსახურება. შემდეგ რას გეტყოდათ ეხლა? არა, რას გეტყოდათ ეხლა არ გვინდა ეს ბოლოს. ეს ბოლოს მათთვის, ეს შეკითხვა არის მათთვის, ვინც ელოდება მისგან რაღაც სიტყვას. სიტყვას, რომელსაც თქვენ ელოდებით მისგან რაღაცა სიტყვას. დიდი ხანია უკვე. და ვნახოთ აბა. ესე იგი თქვენ ერთი ძამით რა იქნება? ესე რა შეგიძლიათ თქვენ ორნი, ხო, რას ელოდებოდით ამ პიროვნებისგან? რას ელოდებოდით ამ პიროვნებისგან? მოდით შევეკითხოთ აბა. რას ელოდებოდით თქვენ ამ პიროვნებისგან? ну рага გასაკვირია, რომ თქვენ ელოდებოდით სიყვარულს. რა თქმა უნდა, და მოვიდა კიდევაც მიპასუხა ამ არკანმა, რომ თქვენ ამ ურთიერთობიდან ელოდებოდით სიყვარულს და სხვადასხვაგვარად იყო კიდევაც ეს სიყვარული, ჩვენივრად კარგად გრძნობდით თავს. შემდეგ ეს თავიდან ეხლა როგორ ხართ? ეხლა რას გრძნობთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? რას გრძნობთ თქვენ ეხლა ამ ურთიერთობიდან? რას გრძნობთ? შეგრჩათ თქვენ ხელში
ფინანსებზე მოფიქრალი ადამიანი და მისი პრიორიტეტი არის ფინანსური საქმიანობა და ფინანსებზე ფიქრი. აქ ჩანს მონეტების ვალეტი და ვინ შეგრჩათ, მოდით ნახოთ, ვინ შეგრჩათ, ვინ გეგონათ, ვინ გეგონათ და ვინ შეგრჩათ. ვინ შეგრჩათ? იგივე ამოვიდა. იგივე ამოვიდა. ავჩეხი და იგივე ამოვიდა. ეს კაცი არის უფრო ფინანსისტი. მისთვის არის მონეტებია მთავარი, პრიორიტეტული და სხვა დანარჩენი შემდეგ. მეორე, მესამე პლანზე. ეხლა მე მაინტერესებს და ალბათ თქვენს, რას გეტყოდათ ეხლა? პირადად თქვენ. თუნდაც გულში რას ფიქრობს პირადად თქვენზე? რას ფიქრობს გულში პირადად თქვენზე? რას ფიქრობს? რას ფიქრობს გულში პირადად თქვენზე ეხლა ამ გადასახედიდან? ეს ადამიანი არის ნახევრად გასული თქვენი ცხოვრებიდან, ნუ თითქმის გასული და აგონდება აი ეს ყველაფერი, ეს ურთიერთობა ძალიან ლამაზად. მოწყენილობა ზოგადად. აი მე მგონი ხედავთ კიდევაც პიროვნება, რომელიც გადის და ვნახოთ მისი ნაბიჯები. შეიძლება ეს იყოს დროებითი გასვლა, ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები თქვენკენ. როცა იქნება. მისი ნაბიჯები. აქ ამოდის ცხრიანის კვერთხები. ამ ადამიანს უნდა დაბრუნება მომენტებში, ყოველთვის არა. მაგრამ რაღაც არაძლებს საშუალებას, რაღაც ინტერესი, რაღაცა სხვა მიმართულება, რომელი მიმართულებითაც მიდის ეს პიროვნება, რაღაცა სხვა გზით. თქვენ და მას სხვადასხვა გზა გაქვთ. თქვენ სხვა გზა და მას კიდე სხვა. ის რომ თქვენთან დაბრუნდეს, მაშინ უნდა აცდეს თავის გზას. და აი ეს არ უნდა, თავის გზიდან აცდენა. მისი სურვილი, რომ დაბრუნდეს თქვენს გზაზე. მისი სურვილი, რომ დაბრუნდეს თქვენს გზაზე. აქ ჩანს ხმლების მეფე. რაღაც ძალიან პრინციპულად დგას. თითქოს უარზია, თითქოს სიცივე მოდის მისგან, ხო, ნახეთ? ისეთი სიცივე მოდის, რომ აი რობლებსაც კი ეშინიათ თითქოს მისი. რაღაც სიღრმეში ეს არის ამოუცნობი პიროვნება, ამოუცნობი მამაკაცი. ამოუცნობი მამაკაცი და იცით რა არის? შეიძლება ითქვას, რომ არ არის ბედნიერი. არ არის ბედნიერი. ეს პიროვნება. მისი ყურადღება ისევ და ისევ მიდის ფინანსებისკენ. ფინანსებისკენ, რომელიც ძალიან აფიქრებს და რომელიც დღეს მისი პირველი საფიქრალია და უმთავრესი. ნუ ეხლა ესეთი სიტუაცია მოვიდა და მოდით ვნახოთ ასეთ ნოსტალგიურ ნოტაზე, რომ არ დავამთავროთ. თქვენი მომავალი, ორივესი, როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს, ორივეს, როგორც წყვილის მომავალი, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს თქვენ ორი ადამიანის მომავალი? მომავალი ძალიან შენელებული, გაჩერებული, გაჩერებული, ცოტა არ იყოს სიცივეც, ნაწილობრივ სიცივეც ჩანს ამ ურთიერთობაში, რომელიღაცა მხრის მხრიდან. და რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? ესე იგი, ვსაუბრობთ ურთიერთობაზე. ასეთი სათაური ექნება ჩვენს ვიდეოს. რას ელოდებოდით ამ ურთიერთობიდან? ვინ გეგონათ და ვინ შეგრჩათ? მოდით ნახოთ, ვინ შეგრჩათ? ვინ არის ეს? ვინ შეგრჩათ? ერთი, ორი, სამი. ვინ შეგრჩათ? შეგრჩათ მატერიალურად მოაზროვნე ადამიანი,
რომლისთვისაც სულიერ გრძნობებზე მეტად უფრო მნიშვნელოვანია მატერიალური კეთილდღეობა. ნახეთ, ემოციები ჩანს ზევით, სული. თასები არის ტაროში, ემოციები, სული, სიყვარული, რომანტიულობა. მაგრამ ეს პიროვნება დაბლა არის. ანუ ამ მენტალურ, სულიერ მდგომარეობაზე უფრო დაბლა. ფიზიკურ დონეზეა, ფიზიკურად აზროვნებს, იცით, რაღაც აი ხორციელად აზროვნებს, ფიზიკურ დონეზე აზროვნებს. მისთვის არის აი ეს პრიორიტეტი. კეთილდღეობა, მისი მატერიალური კეთილდღეობა. მაგრამ ნახეთ რა ხდება. აი ეს კეთილდღეობა, რომელიც აქვს, ამას არ აქვს დიდი განვითარების პერსპექტივა. რაღაცა ჩანს პერსპექტივა, რაღაც მოვარდნილი ბედნიერება მის ცხოვრებაში წარმატება, მაგრამ გაჩერებულია. ეს თუ არ განავითარა მან, უკუ განვითარებას განიცდის, აი ეს რაღაცა წარმატება მის ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, რამდენად განავითარებს ეს პიროვნება ამ თავის წარმატებას. თუმცა თქვენ გახართ აქ როგორც ლიდერი ამ ურთიერთობაში. თქვენ ხართ ამ ურთიერთობის წამყვანი, სული და გული. თქვენ შეგიძლიათ დღესვე ჩამუშალოთ ეს ურთიერთობა. თქვენს ნებასია უბრალოდ დამოკიდებული ეს. აბა ვნახოთ, რამდენად განავითარებს ამ ბედნიერებას ეს პიროვნება. ფინანსური კეთილდღეობა ჩანს ნამდვილად. მისი ყურადღება, მისი ენერგია, მისი მონდომება მიმართულია ფინანსებისკენ, როგორც თავიდანვე დაიწყე. სულ ფინანსები, ფინანსები, ფინანსები. აი ნახეთ, მონეტები, ფინანსები, სულ. მას არ ადარდებს, თუნდაც იყოს მარტო, ოღონდაც ფინანსურად იყოს კარგად. მაგრამ თქვენი მდგომარეობა ვნახოთ, აბა თქვენი დგომა ამ პიროვნებასთან. თქვენ გენატრებათ ეს პიროვნება და გინდათ მასთან ყოფნა. რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? გასვლას თუ დარჩენას? თქვენი დარდი ჩანს, დარდი. გასვლას გირჩევთ ამ ურთიერთობიდან. რამდენთაც ეს გაგრძელდება წრიულად, წრეზე ივლით, სულ წრეზე გაუთავებად, არ დამთავრდება, არ დასრულდება. აი ეს, იცით რა, ეს უკმაყოფილება თქვენი. თქვენი უკმაყოფილება არ დასრულდება. და მოდით ნახოთ მარტო ერთ პიროვნებაზე რომ გავჩერდით. ნახოთ, ცხოვრება გრძელდება. ხო ასია, ცხოვრება გრძელდება და შევხედოთ აბა როგორ ხედავს თქვენს მომავალს. ანუ საუბრობთ ახლა ასე თემაზე. რას ელოდებოდით ამ ურთიერთობიდან? ვინ გეგონათ და ვინ შეგრჩათ? მომავალი, თქვენი მომავალი ნახოთ. თქვენი მომავალი. რაღაცა პერიოდი იქნებით ძალიან ისეთი მოწყენილი, დათგუნული, მაგრამ ეს ყველაფერი გაივლის და რა მოდის თქვენ ცხოვრებაში მომავლიდან. რჩევა ტაროსგან. რაც არ გიმართლებთ, ის გაუშვით წარსულში. არ უნდა ამას ბევრი ფიქრი, არ უნდა ამას ბევრი დარდი. გადიან ჩვენი ცხოვრებიდან, არ უყვარვართ, არ უნდივართ, გაუშვით თავის გზაზე. ესე იგი სამყარომ ესე ჩათვალა საჭიროდ. თქვენ მომავალში მოდის სიხარული, ბედნიერება, კმაყოფილება, რაღაცით კმაყოფილება. რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ახალი, ბედნიერი, კარგი. გამარჯვება თქვენს ემოციებზე, გამარჯვება ჩანს. აი ნახეთ. თქვენს ემოციებზე გამარჯვება, ეს უკვე ძალიან კარგია. აი ესეთი არკანები ამოვიდა თქვენთვის და საერთოდ შევეკითხოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ პირადად ტარო? როგორ ხედავთ? ნახოთ, შევეკითხოთ.
თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება პიროვნება. თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება პიროვნება, ეს არის ახალი ურთიერთობა. ტუზის კვერთხი ამოვიდა, ახალი ურთიერთობა და აქ ჩანს თქვენი კმაყოფილება, იცით რითი, რომ გახსენდებათ, რომ რატომ ადრე არ გახვედით იმ ძველი ურთიერთობიდან და რატომ ნერვიულობდით ამდენს, როცა შეიძლებოდა აი ასეთი პიროვნება, პიროვნებისთვის გაგეღოთ უფრო ადრე კარები. Ну, პრინციპში როგორ ადრე მოვიდა, მოვა თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება და მოკლედ ხართ ერთად. აბა ნახოთ, შევხედოთ რა ურთიერთობაში ჩანხართ თქვენ ამ პიროვნებასთან. ძალიან მაგარია პიროვნება ამოვიდა, ნახეთ. კაროლი, კაროლის მონეტები, კაროლის თასები. ეს პიროვნება ამოვიდა, ნუ ძალიან კარგად, რაღაც ერთგული, თქვენი გვერდში მდგომი, რომ უგებთ კარგად ერთმანეთს, აი უმაღლეს დონეზე. საერთოდ ეს პიროვნება მოიაზრება როგორც მეუღლე, აი ეს პიროვნება, მონეტების მეფე, როგორც მეუღლე, ერთგული. ძალიან ისეთი მომჭირნე, შვილებისთვის კარგი მამა, ცოლისთვის კარგი ქმარი და ოჯახისთვის ზოგადად ძალიან კარგი მამაკაცი. ზრუნველი, ზრუნველი მამაკაცი. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რას ელოდებოდით ამ ურთიერთობიდან, ვინ გეგონათ და ვინ შექრჩათ? ვიღაცას დაინტერესდება ახლა ეს ვიდეო, ვისაც დაინტერესება, დიდი ალბათობით მისია. მასზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რაც მიიღეთ თქვენ აი დღევანდელ ჩვენს საჯარო გაშლაში. ღმერთმა ინებოს, რომ თქვენ არ იყოთ მარტო, რომ გამოგიჩნდეთ ერთგული მეგობარი, გამგებიანი მეგობარი და რომელიც არ დაგაწყვიტავთ ნერვებს და იქნება მართლა, იქნებით მართლა ჰარმონიაში, ჰარმონიულ ურთიერთობაში. ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლია დამირეკოთ ტელეფონზე, ტელეფონის ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, გავშალოთ თქვენთვის ტარო. ეს არ არის მარტო ტაროს გაშლა, ეს იქნება ფსიქოლოგიური საუბრები, როცა ადამიანები მშვიდდებიან, როცა ადამიანები წყნარდებიან, როცა გაწონასწორდებიან ამ ჩვენს საუბარში, იმიტომ რომ მეც არ ვარ ახლა თქვათ გამოუცდელი ადამიანი და მეც გამეგება რაღაცა და ამას პლუს ინტუიციაც, რომელიც ნუ რა თქმა უნდა განვივითარდა ამ განსაცდელებზე, ცხოვრების მანძილზე და ადამიანებთან ურთიერთობაში. ძალიან მეხმარება, რომ გაგიგოთ, მოგისმინოთ და გავიზიაროთ თქვენი დარდი. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.